მოგესალმებით, მე ვარ მარიამი ლურძე. დღევანდელ ეპიზოდში ვისაუბრებთ ქართული კინოს ევოლუციაზე და მის განსაკუთრებულ როლზე კინოინდუსტრიაში. ამ ყველაფერზე კი გვესაუბრება კინომცოდნე, ხელოვნებათმცოდნე ქალბატონი თეო ხატიაშვილი. მადლობა ქალბატონი თეო მობრძანებისთვის პირველ რიგში. გამარჯობა და მადლობა თქვენ, რომ დაინტერესდით თან ქართული კინოთი. რომელიც შეიძლება ისეთი პოპულარული არ იყოს ახალგაზრდებში. კი ბატონო, და სამ პირდაპირ კინოინდუსტრიაზე გადავართ, მინდა თქვენ გააცნოთ ჩვენ მაყურებელს თავი, როგორ დაიწყო თქვენი გზა კინოინდუსტრიაში, ხელოვნებათმცოდნეობაში და იყო თუ არა მთავარი ნიშა თქვენი კინოინდუსტრია? მაინც ვერ ვიტყოდი, რომ კინოინდუსტრიაში ვარ, იმიტომ რომ ეს ინდუსტრია მაინც უფრო ფილმის წარმოებას უკავშირდება. მე არ ვარ პრაქტიკოსი, მე არ ვიღებ ფილმებს, მე შეფასება მევალება, ასე ვთქვათ, თუმცა ჩემი ხანგრძლივი მუშაობა საუნივერსიტეტო ცხოვრებასთან და კინოს ისტორიის თუ თეორიის რაღაც საკითხების სწავლება. თვითონ კინოთი დაინტერესება ჩემი ჯავახიშვილის უნივერსიტეტში სწავლის პერიოდში მოხდა. მე სწავლობდი ხელოვნების ისტორიას და თეორიას. და ამ ფაკულტეტზე იყო კინოს ისტორიის კურსიც, ქალბატონი დატა თვალჭრელიძე გვიკითხავდა და მაშინ აღმოვაჩინე ფაქტობრივად მე კინოს ყველა უყურებს, ხო, ადრეული ბავშვობიდან და ალბათ ყველა ამბობს, რომ მას უყვარს კინო, მაგრამ რასაც ქვია, ესეთი პროფესიული ინტერესი უკვე უნივერსიტეტში სწავლის დროს გამიჩნდა და საბოლოოდ მოხდა ისე, რომ დიპლომის დავიცავი სწორედ კინოზე და არა სახვითი ხელოვნების რაიმე ფორმაზე. კი ბატონო, და ასევე მოგახსენებთ ქართული კინო უკვე საუკუნეზე მეც სიტყვის როგორც ვიცით და თქვენი აზრით რა არის ქართული კინოს მთავარი ხელწერა ჩვენს კინოინდუსტრიაში და რატომ არის ეს გამორჩეული თუნდაც სხვა კინოებთან შედარებით? ესე მაინც განზოგადად დებას ვერ მოვახდენდი, რომ არსებობს რაღაცა ქართული კინო, როგორც გამორჩეული, რომელსაც აქვს რაღაცა ესეთი ჰომოგენური ფორმა და თვისებები, რომელიც მისი არსებობიდან დღემდე მიყვება. თუმცა შეიძლება გავუყოთ რაღაცა ეტაპი და ეს იყო უპირველეს ყოვლისა მაინც 60-იანი წლები, გასული საუკუნის, როდესაც ეს ეგრეთ წოდებული ოწეპელის თაობა, რომელიც შედარებითი თავისუფლებით ხასიათდებოდა, რომლებსაც მიეცათ იმის საშუალება, რომ თუნდაც გადაგვრით იგავური ფორმით ელაპარაკათ იმაზე, რაც მანამდე ეგრეთ წოდებული სოციალისტური რეალიზმის ხელოვნების ფარგლებში სრულად წარმოუდგენელი და დაუშვებელი იყო. აი ამ პერიოდში ნამდვილად იქმნება ქართული კინოს თავისებურება, ზოგჯერ ცოტა უფრო ალბათ გადაჭარბებულად ქართული კინოს ფენომენსაც უწოდებენ ხოლმე. რასაკვირველია, ამ შემთხვევაში გასათვალისწინებელია მაინც ის სოციოკულტურული სივრცე, როგორც იყო საბჭოთა კავშირი, რომელიც იყო ჩაკეტილი დახურული სისტემა და აი ამ სისტემაში მით უმეტეს გამოირჩა და უფრო მკაფიოდ ჩანდა ეს ქართული კინოს განმასხვავებელი თვისებები, რაც უპირველეს ყოვლისა მდგომარეობდა იმაში, რაც ახსენე, ხო, გადაგვრით ცოტა იგავური ფორმით ლაპარაკი. აი ეს იგავური ენა მიჩნეულია სწორედ ამ 60-იანელების ერთ-ერთ გამორჩეულ თვისებად, რომელიც ძალიან განსხვავებულ რეჟისორებს აერთიანებს, რომელიც იგივე თუნდაც ქართული ლიტერატურული ტრადიციის გამგზელებელია გარკვეულწილად, სადაც ეს მწარე ირონია, რეალობა, მწარე რეალობა ცოტა კომიკური ფორმითაც შეიძლება იყოს გადმოცემული და უპირველეს ყოვლისა კლდიაშვილის ლიტერატურას ადარებენ ხოლმე ამ თვალსაზრისით.
თუმცა ეს 60-იანი წლების კინო ამავე დროს სწორედ აი ამ კონკრეტულ პერიოდს, ხო, როგორიც იყო ეს ოწეპელის პერიოდი, რასაკვირველია, ძალიან მჭიდროდ არის დაკავშირებული ამასთან და ის პოლიტიკური პროცესები, რომელიც საბჭოთა კავშირში და მათ შორის საქართველოშიც მიმდინარეობს, ამ ყველაფრის გამოძახილი იყო ეს ტალღა თუ შეიძლება ასე დავარქვათ, ხო, რაც იგივე ამ 60-იანელების კინოში გაჩენილ ახალი ტიპის გმირს, ახალი ტიპის პერსონაჟსაც უკავშირდება, რომელსაც ხშირად შერეკილსაც უწოდებენ. ხოლმე ცხადია ეს ელდარ შენგელაიას ფილმიდან გამომდინარეც დამკვიდრდა ამგვარი ეპითეტი, მაგრამ ეს რაღაცა უცნაური, ცოტა ახირებული ადამიანები, რომელიც არ ეწერებიან სისტემაში, ეს იყო 60-იანელების განწყობა ზოგადად, არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მთელი საბჭოთა კავშირის მასშტაბით, აი ამ ახალი თაობის, რომელიც მოდის ხელოვნების სხვა დარგში, ლიტერატურაშიც, კინოში, თეატრშიც, რომლებსაც აქვთ უფრო მეტი თავისუფლება და რომლებიც აღარ ეწერებიან იმ ძალიან ხისტ იდეოლოგიზირებულ სისტემაში, აი ეს თითქოს გამოძახილი იყო და ანარეგლი იყო აი ამ შერეკილ გმირში, რომელიც რაღაცა დრო შეიძლება ასოციალური ფიგურაც კი ყოფილიყო და აღიქმებოდა როგორც ისეთი ნონკონფორმისტი პერსონაჟი, რომელიც აღარ ცდილობს რომ ჩაეწეროს იმ კომუნისტურ კონიუნქტურაში, რაც იყო გამეფებული აწლეულების განმავლობაში. კი ბატონო, და ზუსტად ამ კითხვაზე მინდოდა ჩაკითხვა, ჟანრობრივ ხარისხით როგორც ახსენეთ თქვენ, უფრო ტრაგიკომედიური იყო, რაც ხალხს დაამახსოვრდა, თუ იყოს კიდე სხვა განსაკუთრებული ხაზები, თუნდაც 60-იან ფილმებში ან შემდეგ. კი, შეიძლება ვთქვათ, რომ ეს ტრაგიკომედია ყველაზე უფრო მახასიათებელი ქართული კინოსი და იცით, თქვი რომ ესე გენერალიზებას არ მოვახდენ მეთქი, მაგრამ შეიძლება ეს თვისება სწორედაც არის, რომელიც სხვა ეტაპზე სულ იჩენს თავს. საერთოდ რა გიღა ვახსენე იგივე სოცრეალიზმი, ეს არის ესეთი უცნაური კულტურული მდგომარეობა, საერთოდ იგივე ლიტერატურის თუ ხელოვნების სხვა სფეროს მკვლევრები მიიჩნევენ, რომ ეს იყო ხელოვნების მეთოდოლოგია, რომელიც არის სრულიად ბუნდოვანი, რომელსაც არ აქვს მკაფიო ჩარჩოები, რა იგულისხმება ამ სოცრეალიზმში. ერთი მაგისტრალური ხაზი რაც არის, რომ ის იყო უკიდურესად იდეოლოგიზირებული. მაგრამ ერთი კიდევ თავისებურება რაც შეიძლება გამოვყოთ, რომ სოციალისტური კინო ფაქტობრივად კლავს ჟანრს როგორც ასეც. ძალიან უცნაური შეიძლება იყოს გარკვეულწილად, იმიტომ რომ სოცრეალიზმი თავისი პათოსით არის რეალობისგან დაშორებული, თვითონ ტერმინოლოგიაში კი ეს სიტყვა რეალიზმი, მაგრამ სინამდვილეში ეს არის ანტირეალიზმი. შეიძლება ვუწოდოთ მითოლოგიური რეალიზმი, რომელიც აბსოლუტურად შელამაზებულ რეალობას გვიხატავს. ფაქტობრივად სოცრეალიზმი არის უკვე ისეთი მომავლის ხელოვნება, უკვე განხორციელებულ კომუნიზმში აღწერილი რეალობა, სადაც ყველა ბედნიერია. და ამდენად ჩნდება განცდა, რომ სინამდვილეში ასეთი კინო უნდა იყოს გასართობი, ხო? მეინსტრიმული და ნუ შესაბამისად მეინსტრიმული და გასართობი კინო პირველ ყოვლისა ჟანრულ კინოსთან ასოცირდება, მაგრამ აი ჟანრისთვის დამახასიათებელი კონკრეტული და ესეთი კლასიკური სქემები ფაქტობრივად სოციალისტურ კინოში არ არის, როგორც არ ვთქვა მელოდრამა, ხო, ყველაზე პოპულარული. იმიტომ რომ თუ არის რაღაცა მელოდრამატული ხაზი, ანუ სასიყვარულო ხაზი სოციალისტურ ფილმებში, ისიც არის იდეოლოგიზირებული. მაინც პირველ პლანზე გადმოდის, რომ ეს შეყვარებული წყვილი, რომელიღაცა არის, თქვა, წარმატებული მუშა, კოლმეუნე და ასე შემდეგ და ანუ აი თქვათ ისინი შეჯიბრში არიან ჩართულები და აი ეს საჯარო საქმიანობაა უფრო მნიშვნელოვანი.
ამიტომ ჟანრის განვითარება შეიძლება ვთქვათ, რომ ქართულ კინოში გარკვეულწილად შეფერხებულია და თუ მაინც რამე ისე მახასიათებელ ჟანრზე შეიძლება ვილაპარაკოთ, უპირველეს ყოვლისა ეს ტრაგიკომედია. და თქვენი აზრით, აი ქართული ხალხისთვის რატომ არის ეს მაინც ასეთი ნოსტალგიური? შემთხვევით ის ფაქტორი ხომ არ არის, რომ ზუსტად კინოთია გადმოცემული რაღაც რეალობა, რომელსაც ვერ ამბობდნენ? შეიძლება ესეც იყოს, მაგრამ ალბათ ის ფაქტორიც განაპირობებს, რომ ზოგადად კინო არა მხოლოდ საქართველოში არის ყველაზე უფრო ფართო ხელმისაწვდომი აუდიტორიისთვის. ის მე ლექციებზე ხშირად ვამბობ ხოლმე, როცა აი თქვა საწყის ეტაპზე ვლაპარაკობ, კინოს დაბადების საწყის ეტაპზე, რომ ეს იყო ყველაზე უფრო დემოკრატიული დარგი ხელოვნებებს შორის, რომელშიც გამქრალია იერარქიულობა. აი იგივე თუნდაც ავიღოთ კინოთეატრი, რომელიც გარკვეულწილად იმეორებს თეატრის, ანუ ისეთი კლასიკური აკადემიური ხელოვნების სივრცეს. მაგრამ თუ დავაკვირდებით, აბსოლუტურად განსხვავებული სივრცეებია, იმიტომ რომ თეატრში მაინც არის ეს გარკვეული იერარქია, არის პარტერი, არის სლოჟები, არის იარუსები. კინოთეატრში ეს მოსპობილია. კინოთეატრში მისული მაყურებელი არის თანაბარ უფლებიანი აბსოლუტურად. ამას უკვე ის სივრცეც განაპირობებს, სად ჯდება რომ უყუროს კინოს და ამიტომ ეს პოპულარობა კინო ქართული და ძველი მით უმეტეს ფილმებისა, ხო? ალბათ ამითიც უნდა აიხსნას და ნუ თანაც თქვა ტელევიზიაც უწყობს ამას ხელს, განსაკუთრებით აი ეს სადღესასწაულო დღეებში, როდესაც აი უკვე თითქმის ყველა არხი იმეორებს ერთი და იგივე თანმიმდევრობით პროგრამას და ამიტომ არ კვდება ეს მეხსიერება თუ შეიძლება ასე ითქვას ძველი ქართული კინოსად. კილატონი. და არ შეიძლება არ შევეხოთ ასევე რეჟისორების ფაქტორსაც, რაღაც ვახსენეთ თქვენ. თქვენი აზრით ქართული ფილმების ისტორიაში რომელი რეჟისორი იყო, რომელიც ესე ღიად განმოცემდა სათქმელს და რომელმაც ეს კვალიტატოვა ქართული კინოინდუსტრიაში? ალბათ მაინც ამ შემთხვევაშიც რაღაცა სხვადასხვა ეტაპებად უნდა განვიხილოთ, იმიტომ რომ სხვადასხვა დროს ხო მე საერთოდ არ მიყვარს ხოლმე, როცა რაღაცა ერთ სახელამდე დამყავს რაღაც, იგივე თუნდაც როცა მეკითხებიან შენი საყვარელი რეჟისორი, არასდროს არ მაქვს ამაზე პასუხი. და მით უმეტეს როცა ისტორიულ როლზე ვლაპარაკობთ, რასაკვირველია ზოგადად ისტორია და მათ შორის კინოს ისტორიაც იქმნება მრავალი სახელის და მრავალი ადამიანის მიერ. თუ აი ეს ეტაპებად გამოვყოფდით, ერთ-ერთი პირველი დიდი და ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი ეს არის 20 წლების მიწურული. ძალიან ხანმოკლე სამწუხაროდ მონაკვეთი, როდესაც ქართულ კინოში ეს ნოვატორული ენა შემოდის და მკვიდრდება და შეიძლება მოიხსენიოთ ეს პერიოდი როგორც ქართული კინო ავანგარდის სახელით. და ამ ეტაპში სამი გამორჩეული სახელია: მიხეილ კალატოზიშვილი, კოტე მიქაბერიძე, ნიკოლოზ შენგელაია. ალბათ ყველა მათგანს თავისი ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი აქვს უკვე მოხაზული, თუ შეიძლება ასე ვთქვათ, ქართული კინოს ისტორიაში, თუმცა აი თუ საერთაშორისო კონტექსტში შევხედავთ კიდევ, ხო? ალბათ მაინც გამოვყოფდი მიხეილ კალატოზიშვილს, იმიტომ რომ ის 30-იან წლებში მიდის საქართველოდან, სხვა შორის მისი ბიოგრაფია ძალიან საინტერესოა და შეიძლება მისი ბიოგრაფიის საშუალებით ქართველი ხელოვანების ისტორიაც დაიწეროს. ეს ავანგარდისტი კაცი, რომელიც
იძულებული ხდება დატოვოს საქართველო და კონკრეტული მიზეზები არ არის ცნობილი რატომ მიდის აქედან. რაღაცა დროის განმავლობაში საერთოდ იკარგება მისი კვალი, არც რუსეთში არ იღებს ის ფილმებს და მისი აი ხელახალი ამობწყინება, ანუ პირველს გულისხმობ, რომ ეს იყო ჯიმ შვანთე, რომელიც გადაიღო საქართველოში და რომელიც არის შეფასებული უკვე მსოფლიო კინოს ისტორიაშიც როგორც აი ამ ავანგარდის ძალიან მნიშვნელოვანი ფილმი და წლების შემდეგ ის იღებს მიფრინავენ წეროებს, რომელიც კანის ფესტივალზე ოქროს პალმით დაჯილდოვდება. და პრინციპში ამის მერე აღმოაჩენენ კალატოზიშვილს რომელიც აი 20 წლების ბოლოს იღებს ჯიმ შვანთეს, იმიტომ რომ აი ეს ცნობილი მისი კინოსთვის დამახასიათებელი ეს ეგრეთ წოდებული სუბიექტური კამერა, ძალიან ექსპრესიული გამოსახულება, რომლითაც დაატყვევა საერთაშორისო მაყურებელი კანის ფესტივალზე. ეს გაცილებით ადრე უკვე ჯიმ შვანთეში გამოიყენა მან. თუ ისევ 60-იანელებს მივუბრუნდებით, როგორც კიდევ ერთი მორიგი, ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი, რომელიც აი სოციალიზმის ჩარჩოებში და აკრძალვებში თუ კონიუნქტურაში მოქცეული კინოდან ხელახალ ეტაპს დაიწყებს. აქაც ბევრი რეჟისორი შეგვიძლია გაგვახსენდეს, მაგრამ ამ ეტაპზე რა ვიცი, გამოვყოფდი ოთარ იოსელიანს. შეიძლება ისევ და ისევ იმ თვალსაზრისით, რომ იოსელიანიც, რომელიც ასევე 90-იან წლებში ტოვებს საქართველოს, მიდის საფრანგეთში. მე მაინც ვიტყოდი, რომ მისი ფრანგული პერიოდი, ანუ საფრანგეთში გადაღებული ფილმები ვერანაირად ვერ გადაწონის იმას, რაც გადაიღო საქართველოში, ანუ კლასიკური ოთარ იოსელიანი ჩემთვის მაინც არის გიორგობის თვე იყო შაშვემგალობელი პასტორალი, რომელიც აქ გადაიღო, მაგრამ მას აი ამ გასვლამ ამ ჩაკეტილი სისტემიდან მისცა იმის საშუალება, რომ ის აღარ ყოფილიყო აი ამ საბჭოთა კონტექსტში ჩაწერილი რეჟისორი. ის გაიცნო მსოფლიომ და ის აღიარა მსოფლიომ. და არ ვიცი, იგივე ქართული კინოს რაღაცა სპეციფიკაზე და თავისებურებაზე თუ ვილაპარაკებთ ერთიც და მეორეც, ეს კალატოზიშვილიც და იოსელიანი ძალიან განსხვავებული გზებით, მაგრამ პასუხობენ ამ თავისებურებებს. კი ბატონო, და ასევე რეჟისორთან და ფილმთან მიმართებაში საუბრობთ, კინოინდუსტრია თვითონ კინო არ არსებობს მსახიობის გარეშე. თქვენი აზრით, აი რა ქმნიდა ქართულ მსახიობს, აი მაგათ მის აურას, თუნდაც ქარიზმას, რომელიც დღემდე არის შემორჩენილი, ძველი თაობებს რა ჰქონდათ ისეთი, რაც დღეს მაგალითად ნაკლებად არის? ხო, ესეც ისეთი არა ერთმნიშვნელოვანი საკითხია. დავიწყოთ იმითი, რა აინტერესებს და რა რჩება მეინსტრიმში ეროვნულ კინოს ნიმუშებად. ეს არის ის რეჟისორები და ის მაღალი ხელოვნების კინო მე ვინც ვახსენე, თუ ეს არის უბრალოდ უფრო ესეთი გასართობი, მეინსტრიმული, რომელიც უპირველეს ყოვლისა ცნობილი მსახიობებით ამახსოვრდება მაყურებელს. ეს მხოლოდ და მხოლოდ ქართული კინოში განსახილველი საკითხი არ არის. ზოგადად, როცა ვლაპარაკობთ ნაციონალურ კინემატოგრაფებზე, ეს კითხვა ისმის, იმიტომ კინოს ისტორია იწერება ერთი მიმართულებით, რომელიც შეიძლება მთლად ესეთი იდენტობის ნიშანს არ ბადებდეს ხოლმე ამა თუ იმ ქვეყნის მოსახლეობასთან. ხო, შეიძლება ფრანგული კინოც მაგალითად ჩემთვის ბრესონია, მაგრამ ფრანგისთვის ეს არის, რა ვიცი, ლუი დე ფიუნესის კომედიები. ამიტომ იგივე თუნდაც ეს ნოსტალგია და ხშირად
მეკითხებიან ხოლმე ვთქვათ მეც ხო რა კი გაიციან რომ არ კინომცოდნე რო აი სად დაიკარგნენ ეს კარგი მსახიობები ან რატომ აღარ გვაქვს ისეთი კინო რომელ კინოზე ვლაპარაკობთ ხო ეს არის ვთქვათ იოსელიანის კინო თუ ეს არის ჭრიჭინა რომელიც აი უპირველეს ყოვლისა ლეილა ბაშიძის მართლაც ძალიან ჩქეფარე სამსახიობო ნიჭით არის გამპირობებული უპირველეს ყოვლისა და მე მგონია რომ მაყურებლის ნოსტალგია უპირველეს ყოვლისა არის სწორედ აი ამ გვარი კინოს მიმართ ხო რომელიც უფრო სტანდარტული რომელიც უფრო მაყურებლის რაღაცა ისეთ კონვენციურ გემოვნებას არის მორგებული და კიდე გავიმეორებ რომ იქ მნიშვნელოვან როლს ასრულებს უფრო მსახიობი ვიდრე რეჟისორი და მეორე საკითხი ალბათ აი ერთგვარი ნოსტალგიურობისა არის თავისთავად ეპოქალური ცვლილება. ხო, ზოგადად აი ეს კლასიკური ეპოქის, კლასიკურში შეიძლება მოვიაზროთ ის რაც იყო მეორე მსოფლიო ომამდე პერიოდის მსახიობის ტიპაჟი უკვე აი მეორე მსოფლიო ომის შემდგომ, ну, განსაკუთრებით 50-იანი წლებიდან აღარ არის აქტუალური. ასეთი ფორმულირებაც არსებობს, რომ თავდება 50-იან წლებში ღმერთების და ქალღმერთების ეპოქა და იწყება ჩვეულებრივი რიგითი ადამიანების ეპოქა, ხო? ანუ ის გამორჩეულობა რაც ახასიათებს მანამდე ამ კლასიკური კინოს მსახიობს, იქნება ეს გარეგნობაში, იქნება მათ ხასიათში, რომელიც არის ძალიან დამახასიათებელი. ხო, აი ყველანაირი თვისება არის რაღაცა სუპერ ხარისხში აყვანი, გამქრალია ეს. გარეგნობაც არის უფრო გაშუალებული, ასე ვთქვათ, აი ესეთი მკვეთრი ხასიათები აღარ არსებობს, იმიტომ რომ ტენდენცია არის იქითკენ, რომ კინო კი აღარ იყოს რაღაცა ესეთი შელამაზებული. შეიძლება ჩვენი ოცნებები და სურვილების პროექცირება თავისთავად რაც რაღაცა გაგებით არ არის ცუდი, მაგრამ მით უმეტეს მეორე მსოფლიო ომი რატო იყო ესეთი რაღაცა გარდამტეხი პერიოდი, ხო, რომელმაც ძალიან ბევრ რამ შეცვალა ადამიანის ცნობიერებაში თუ პოლიტიკურ, კულტურულ თუ სოციალურ სისტემებში. ამიტომ უკვე აი ეს დამოკიდებულება ხელოვნებისადმი, რომელიც ილუზორულია, რომელიც რაღაცა სიზმრებში და ოცნებების რეალობაში გადაყავხარ, უკვე ძალიან არასანდოა, ძალიან სკეპტიკურად უყურებენ. მოთხოვნილება არის უფრო მწვავე რეალობასთან ახლოს მყოფ ხელოვნებასთან და რეალობაში ესეთი ადამიანები არ არსებობენ, ხო? როგორც არიან ვარსკვლავები, როგორც არიან ესეთი მჟღერი გარეგნობის თუ ხასიათების მქონე მსახიობები და ნუ ამიტომ ეს ცვლილება ამ ჭრილშიც უნდა დავინახოთ. კი ბატონო. და აი დღევანდელობასაც რო შევადაროთ, ახლა 21 საუკუნეში უფრო თითქოს უფრო თანამედროვეა, ნაკლები სტანდარტია, მაგრამ რო სტანდარტები ძალიან გაიზარდა, აი დღევანდელი მსახიობების როგორ შეაფასებდით? აი ამ კინოს თუნდაც ხო რა შეიცვალა ძველი ფილმები და მსახიობებიდან დღევანდელობამდე? ხო, ისევ იმას გავიმეორებ ფაქტობრივად, რომ რეჟისორი წყვეტს და რეჟისორზეა დამოკიდებული, როგორ გამოიყენებს მსახიობს. ერთი და იგივე მსახიობი სხვა რეჟისორთან შეიძლება იყოს ძალიან დასამახსოვრებელი, ძალიან დამაჯერებელი და სხვა რეჟისორთან იყოს აბსოლუტურად ჩამქრალი. ხო, აი კინო ამითი განსხვავდება, იგივე თქვა თეატრისგან, რომელსაც ძალიან ხშირად ადარებენ ხოლმე, იმიტომ რომ აი ზედაპირზე თითქოს ბევრი საერთო აქვთ, ხო? ორივეგან რაღაცა სიუჟეტი ვითარდება, ორივე არის კოლექტიური შემოქმედების ნაყოფი, ორივეგან მსახიობების საშუალებით ვითარდება თხრობა და ასე შემდეგ. მაგრამ სინამდვილეში ძალიან განსხვავდებიან და აი თუნდაც მსახიობთან მუშაობის და მსახიობის თამაშის თვალსაზრისით ეს არის ორი განსხვავებული პოლუსი შეიძლება ასე ვთქვათ და თუ მსახიობი რომელიც სცენაზე არის
მარტო დამოუკიდებელი, ну ცხადია ის რეჟისორთან ერთად ქმნის როლს, მაგრამ კონკრეტულად სპექტაკლი თან ყოველ ჯერზე სხვადასხვანაირია, ხო, შეუძლებელია რომ ერთნაირად ითამაშო ცოცხლად მსახიობმა რაღაცა ნიუანსები აუცილებლად შეგაქვს. ანუ ის მაინც არის თანაავტორი თავისი როლის. მას შეუძლია რაღაცა იმპროვიზაციით შექმნას ესა თუ ის სახე. განსხვავებით კინომსახიობისგან, რომელიც აბსოლუტურად დამოკიდებულია რეჟისორზე და ტექნიკაზე. ამიტომ ეს მსახიობების მიმართ მოთხოვნები ალბათ ისევ უნდა გადავამისამართოთ ხოლმე რეჟისორისკენ თანამედროვე ქართულ კინოში რამდენად არიან ისინი უფრო ხმად კომპლექსურად საინტერესოდ და დასამახსოვრებლად იმიტომ რომ ეს შეაცვენია თუნდაც საზოგადოების გარო, აი როგორც თქვენ ახსენეთ, აი როგორც ძველ ფილმებში იყო სად დაიკარგნენ ისინი, ახლა მაგალითად თითქოს 10 ამტვერებენ ხოლმე ქართველი თანამედროვე მსახიობების ღვაწლს. ხო, ну თვითონ როლებიც აღარ არის, ხო? აი რას თქვი, რომ ღმერთების და ქალღმერთების დრო წავიდა მეთქი, ანუ ეს როლიც ძალიან ისეთ შეუმჩნევ ნიუანსებზე შეიძლება იყოს აგებული და არ ამკვეთრ ხასიათზე და ცხადია, ამიტომ უფრო რთულია მსახიობისთვისაც და მაყურებლისთვისაც შეიძლება რაღაც, თუ არ არის თქვათ ის სინეფილი და კინოს მოყვარული მაყურებელი, შეიძლება მოსაწყენი იყოს და აი ეს გავრცელებული სტერეოტიპიც როგორც წარმოუდგენია საშუალო სტატისტიკურ მაყურებელს მსახიობი, ხო? სამწუხაროდ დღემდე მე მგონი თეატრის და კინოს უნივერსიტეტშიც მიღების ეტაპზეც კიდევ ეს სტერეოტიპი მუშაობს, რომ მან უნდა იმღეროს, უნდა იცეკოს, რაღაცა ის უნდა იყოს რა, შოუმენი, მაგრამ თანამედროვე გაგებით მსახიობი აბსოლუტურად სხვა მოცემულობა ის უნდა იყოს მოაზროვნე ადამიანი, რომელიც როლს რეჟისორთან ერთად გაიაზრებს და ისე გადმოსცემს. ასევე მინდა გკითხოთ, მოგეხსენებათ, თანამედროვე სამყაროში არის განმეორებული აზრი, რომ ხელოვნური ინტელექტი შეუძლია, რომ ჩაანაცვლოს ადამიანი. აი თქვენი აზრით, კინოინდუსტრიაში ეს შეიძლება მოხდეს, რომ ხელოვნური ინტელექტმა ჩაანაცვლოს ადამიანი, თქვათ მსახიობი, ან რეჟისორი. როგორ ფიქრობთ? არ ვიცი, საკმაოდ რთული პერიოდია ნამდვილად. ოღონ მე მგონი საქართველოს ჯერჯერობით ეს არ ემუქრება, იმიტომ რომ ეს დაკავშირებულია ისევ და ისევ ტექნოლოგიებთან და რამდენად განვითარებული ინდუსტრია. საქართველოში სამწუხაროდ ამ ინდუსტრიაზე ლაპარაკი შეუძლებელია, თუმცა შეიძლება ამ შემთხვევაში საბედნიეროდ ასე ვთქვათ, რომ აი ეს საშიშროება ჯერჯერობით არ დგას. თუმცა აი რამდენიმე არ მახსოვს 2-3 წლის წინ იყო მგონი ოსკარების დაჯილდოების წინ, რომ სცენარისტების გილდიას ჰქონდა გაფიცვა და ძალიან სერიოზული საფრთხის წინაშე იდგნენ ისინი, იმიტომ რომ სწორედ იმიტომ რომ ხელოვნური ინტელექტის საშუალებით უკვე შეიძლება ძალიან კარგად აწყობილად გაკეთდეს სცენარი, სცენარისტებისადმი მოთხოვნილება სულ უფრო და უფრო ikლებდა. უკვე არის თქვათ შემთხვევები, როდესაც პერსონაჟი შეიძლება იყოს ასე ხელოვნური ინტელექტის მიერ შექმნილი, ხო? ანუ შეიძლება დადგეს რაღაცა დროს მსახიობის კრიზისის პრობლემაც, მაგრამ მე მაინც ესეთ შემთხვევაში, როდესაც აი ტექნოლოგიების მოძალება რაღაცა კინოს კრიზისულ მდგომარეობას ჩააყენებს ხოლმე, და ხშირად ყოფილა კინოს ისტორიაში ესეთი ეტაპი, ვთქვათ, აი, როდესაც შემოვიდა ხმა, როდესაც გაჩნდა მასობრივად, ვთქვათ, აი ესეთი შემოვიდა ტექნიკოლორის, ანუ ფერადი კინო, როდესაც დაიკავა მთელი ბაზარი, ხო? იმიტომ რომ აი, ვთქვათ, უფრო ესეთი art house კინო მაინც ჩავთეთრთან და თითქოს მე
იდუმალებასთან იყო დაკავშირებული. მერე ვთქვათ Dolby სისტემა, მერე მილიონარი, რა ვიცი, ტექნოლოგიური ტრიუკები და ეფექტები, როდესაც შესაძლებელი გახდა განხორციელებულიყო ღელვა კინოს სფეროში და მათ შორის კრიტიკოსებს შორის რომ გადარჩება თუ არა კინემატოგრაფი თუ მას სრულიად ჩაყლაპავს ეს კომერციალიზებული კინოატრაქციონი სულ ცოცხლდება და მაგრამ ამის მიუხედავად კინო აგრძელებს არსებობას და ხშირად სრულიად საპირისპირო ფორმით პასუხობს ხოლმე ვიდრე აი ეს დინამიური ტექნოლოგიური ეფექტებზე აგებული კინემატოგრაფია და მე მგონია რომ ამ კრიზისაც გაივლის კინოდან და ასევე მაინტერესებს მოგხსენებათ რომ კინოინდუსტრია არის ძალიან დიდ თანხებს მოითხოვს. თქვენი აზრით, აი თუნდაც საქართველოში რამდენად დიდ როლს ასრულებს თუნდაც მთავრობის ან სხვადასხვა მხარდაჭერა, რომ ჩვენი ქართული კინო განვითარდეს და გავიდეს საზღვრებს გარეთ და დაფასებული იქნას. ეს ისეთი სერიოზული საკითხია, რომ ამას ცალკე პოდკასტიც შეიძლება მივუძღვნათ. რამდენად მნიშვნელოვანია კი არა, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ საქართველოში არ არსებობს არანაირი სხვა დაფინანსების წყარო. მით უმეტეს ჩვენი ქვეყანა, რომელიც ფაქტობრივად ავტორიტარულ რეჟიმშია უკვე, რაც იმასაც ნიშნავს, რომ ბიზნესი, მსხვილი ბიზნესი არის კონტროლირებული მართველი პოლიტიკური ძალის მიერ, ის შესაბამისად არის ძალიან დამრთყალი და თავშეკავებული, რომ დააფინანსოს ის ხელოვანები, რომლებიც თქვათ, ასე თუ ისე კრიტიკულად არიან განწყობილი. არ ვიცი იცით თუ არა, უკვე რამდენიმე წელია ქართველი კინემატოგრაფისტები, ასეულობით კინემატოგრაფისტი არის ბოიკოტის რეჟიმში. სწორედ ამ მდგომარეობის გამო, რომ ქართულმა ოცნებამ ფაქტობრივად ხელში ჩაიგდო ყველა სახელმწიფო სტრუქტურა და ინსტიტუცია, მათ შორის კინოცენტრი, რომელიც იყო სწორედ ამ ქართული ფილმების დამფინანსებელი და ის ფაქტობრივად იქცა პროპაგანდის იდეოლოგიურ დასაყრდენად. ამიტომ ეს კინემატოგრაფისტების დიდი ნაწილი უარს აცხადებს მათთან თანამშრომლობაზე, იმაზე რომ შეიტანონ თქვათ კონკურსში განაცხადი და მიიღონ კონკურსში მონაწილეობა. ამიტომ ფაქტობრივად ამ ადამიანების პოზიცია და საქციელი ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე ვიტყოდი, რომ არის გმირობის ტოლფასი, იმიტომ რომ ისინი თან დიდი ნაწილი ამ ადამიანებისა არის ახალგაზრდა, ფაქტობრივად დამწყები, რომელმაც გადაიღო თქვა ერთი, შეიძლება მოკლე ან სრული ფილმი და სხვა შორის ძალიან წარმატებული უკვე ფესტივალებზე, რომლებიც იყო პრიზირებულიც მათ შორის. ანუ ყველაზე უფრო ისეთი ნაყოფიერი პერიოდი გაწირეს. ისინი უარს ამბობენ თანამშრომლობაზე და ამით თავიანთ ყველა საყვარელ საქმიანობის გაგრძელებაზე და ეს არის ძალიან სავალალო მდგომარეობა, იმიტომ რომ ბოლო წლებში ქართულმა კინომ ნამდვილად შეძლო რომ რაღაცნაირად აიღორძინებინა თავი, თუ შეიძლება ასე ვთქვათ, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ საერთოდ განადგურდა ინფრასტრუქტურა და მის აღდგენას აწეულები დაჭირდა. ცხადი ეს კინოს ხარისხზეც მოქმედებდა, ამიტომ ძალიან სერიოზული ჩავარდნა იყო ვთქვათ იგივე 2000-იანების დასაწყისში, თუნდაც 10-იან წლებში და აი ბოლო 10 წელი შეიძლება ავიღოთ, ესე ზოგად ჩარჩოთ, როდესაც აშკარა აი ეს ცვლილებები და თან ძალიან მრავალფეროვანი, ძალიან განსხვავებული ერთმანეთისაგან ახალგაზრდა რეჟისორები ჩნდებიან,
რომლებიც უკვე არა აი ესეთი კონკრეტულ კონტექსტში, რაც თქვა 60-იანელებთან დაკავშირებით რა ვახსენე, ხო, რომ საბჭოთა კავშირი, რომელიც ჩაკეტილი სისტემა იყო თქო, ამ შემოსაზღვრულ სივრცეში უფრო კარგად ჩანდა ქართული კინოს გამორჩეულობა, არამედ ისინი უკვე ამ საერთაშორისო უფრო დიდ ოკეანეში, ასე ვთქვათ, ხო, დაცურავდნენ დამოუკიდებლად და სამწუხაროდ ესე თუ გაგრძელდა ძალიან მალე ქართული კინოს სახელი ისევ გაქრება. დიახ, ნამდვილად. და რადგან ჩვენი პოდკასტი უკვე ნელა იწურება ჩვენი დრო, მინდა ბოლოს კითხოთ ისევ თქვენი რჩევით, აი ვისაც უნდა თუნდაც სტუდენტს, თუნდაც რომელიმე სხვა ადამიანს, რომ დაიწყოს ქართული ფილმების შეცნობა. აი რომელი ჟანრის, ან თუნდაც რომელი პერიოდის, ან რომელ კონკრეტულ ფილმს ურჩევთ თავიდან დასაწყისისთვის? რთულია. ხო, იმიტომ რომ ყველა ადამიანი, რა ვიცი, ალბათ მაინც თავისი ინდივიდუალურ გზას ნახულობს, ხო? ამიტომ ისევ და ისევ, რაც თქვი, რომ ერთის გამოყოფა და ერთის დასახელება ყოველთვის მიჭირს მეთქი, ამჯერადაც რამდენიმე შეთავაზება მექნება. რა კი დავამთავრე ჩვენი თანამედროვე კინოთი ლაპარაკი და ალბათ ახალგაზრდები და ეს თანამედროვე კინო, რა კი მის მიმართ უფრო სკეპსისი დიდია, უფრო მეტ ხელშეწყობას და მხარდაჭერას საჭიროებს, მოდი აქედან დავიწყებ. უპირველეს ყოვლისა, დავასახელებდი ალექსანდრე კოპერიძეს, რომელიც ასევე გადაუჭარბებლად მგონია, რომ არის თანამედროვე კინოს ერთ-ერთი გამორჩეული ძალიან ორიგინალური და ინდივიდუალური ხედვის რეჟისორი და მის ფილმს რას ვხედავთ, როდესაც ცას ვუყურებთ. შეიძლება აქვე ვახსენო ტატო კოტეტიშვილის წმინდა ელექტროენერგია. 60-იან წლებსიდან ავარჩევდი კიდევ თარგიო თარიოსელიანი ვახსენე მისი ჩემი ყველა საყვარელი ფილმი მაინც ეს არის იყო შაშვი მგალობელი. ლანა ღოღობერიძის რამდენიმე ინტერვიუ პირად საკითხზე. ასე უკან წავალ, ხო, ვთქვათ 20-იანი წლებიდან იყო ჩემი ბებია. იმიტომ რომ თან ეს არის ესეთი ექსცენტრიკული კომედია, რომელიც თავდაპირველად ესეთი გაუთვითცნობიერებელი მაყურებლის ყურადღებასაც მიიპყრობს თავისი ძალიან აბსურდული და ძალიან სასაცილო ისტორიით, თუმცა ალბათ იმასაც მიაქცევს ყურადღებას, რომ ეს არის ძალიან საინტერესო უჩვეულო ფორმით გადმოცემული. დიდი მადლობა პირველ რიგში დისკუსიისთვის. აქვე მინდა მადლობა გადაუხადო კიბერლაბორატორია უნილაბს, რადგან ზრუნავს ჩვენთვის სივრცის მოწყობასა და ასევე სხვადასხვა ინვენტარზე.